მარნეულის ნოველ ორმოცდაარვას საარჩევნო უბანზე შვიდი საჩივარი დაიწერა, საიდანაც ერთი საარჩევნო უბნის დაგვიანებით გახსნას ეხებოდა. ამის შესახებ ცენტრალური საარჩევნო კომისიის პრესსპიკერმა ანა მიქელაძემ განაცხადა. მისი თქმით, ცესკომ ინფორმაცია გადაამოწმა და არ დადასტურდა, რომ უბანი 15 წუთის დაგვიანებით გაიხსნა. უწყების ცნობით საჩივრების ნაწილი ეხებოდა ხმის ფარულობის წესის დარღვევას. კერძოდ საჩივრებში მითითებული იყო, რომ ზოგიერთი ამომრჩეველი ხმის მიცემას საარჩევნო კაბინის გარეთ ცდილობდა. ზუგდიდის საუბნო საარჩევნო კომისიაში ერთი საჩივარი შევიდა, რომლის თანახმადაც გადასატანი 5 განმუხურიდან 9 საათსა და 5 წუთზე გავიდა. აღნიშნულ საარჩევნო უბანზე იმყოფება საკმაოდ ბევრი დამკვირვებელი და საარჩევნო უბანზე ყოფნის მქონე უფლებამოსილი პირები, რამაც რა თქმა უნდა გამოიწვია კიდეც გარკვეული პროცესების შეფერხებაც. რამდენიმე საჩივარი შეეხება თავად ამომრჩევლების მიერ კაბინის გარეთ ხმის მიცემის მცდელობის განხორციელების ერთეულ ფაქტებს. ეს ერთეული ფაქტები დაუყოვნებლივ იქნა აღმოფხვრილი თავად კომისიის წევრების მიერ.